Italian did my love on the Sergada who had a Tavis Paul University, from Hashi Davidka, an initiative is comfort celebration. Chinese organization, Italian Sakhodar, said with the bit of the present as Honest Evers, Kunsa, Honest Evers, Italian National and Chinese Twist. And other two letters that Amit Zamstari Bavit Bato, auditorist in Asia. Ძალიან მიხარია რომ დღეს გვერდას მოახერხეთ და მოხვდით ჩვენთვის მნიშვნელოვან ღონისძიებაზე. Ძალიან სამწუხაროა ეს თემები რომელიც ჯერ ვერ მოვიდნენ და იგვიანებენ ბოდის მოგახსენებთ დაგვიანებისთვის და მინდა გითხრათ რომ ჩვენთვის არის ძალიან საპასუხისმგებლო დღევანდელი დღე იქიდან გამომდინარე რომ დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე ალბათ ზედმეტი იქნება აქ ჩვენგან საუბარი ყველა ვიცნობთ რა წარმოადგენდა რონალდ რეიგანი საერთოდ მსოფლიოს წინაშე მისი დამსახურებები ყველასათვის ცნობილია, ამის შესახებ, როგორც პოლიტიკური დოქტრინის შესახებ, ასევე ეკონომიკურ საკითხებზე მოხსენებები მოგახსენებენ. Მე მანამდე რამდენიმე სიტყვით გეტყვით იმ ფილმის შესახებ, ხუთწუთიანი ფილმი, რომელიც ჩვენ მოამზადეთ, ეს არის მოკლე ასახვა მონეხაზი პრეზიდენტ რეიგანის მოღვაწეობის და ცხოვრების შესახებ, ჩვენი საზოგადოება. Asociația Mumavazhi, როგორც ჩვენ უკვე აღნიშნა, ძალიან ბევრ საინტერესო ღონისძიებას შემოგთავაზებთ და ჩვენი ინიციატივაა, რომ ყოველწლიურად ჩვენ მოვაწყობთ აღნიშნავთ ამ დღეს აუცილებლად, რადგან ჩვენ გვყავს რეიგანი და იმედია თქვენს. Დიდი მადლობა. Ეს წარმოგიდგენთ ძალიან ხოლმეს. Მთელი მსოფლიოს დემოკრატიული საზოგადოება აღნიშნავს ამ დიდი პიროვნების დაბადებისთვის. Zustat ერთი საუკუნის წინ 1911 წლის 1 თებერვალს ილინოისის შტატში დაიბადა ადამიანი, რომელიც მრავალი თამამი და ინოვაციური დარგების ავტორი და შემოქმედია. Მისი სახელი კაცობრიობის ისტორიისთვის მნიშვნელოვან ცვლილებებთან ასოცირდება. ის სიკვდილის შემდეგაც რჩება თანამედროვე სამყაროს უდიდეს პიროვნებად. მსახიობობით დაწყებული კარიერა კალიფორნიის შტატის გუბერნატორობით და შემდგომ თავისუფალ სამყაროს წოდებული ქვეყნის პრეზიდენტობით დაასრულა. Ის 1981-89 წლებში ზედიზედ ორჯერ აირჩიეს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტად. რეიგანი იყო კინომსახიობთა გილდიის პრეზიდენტი, შემდგომ კომპანია General Electric-ის სპიკერი. სწორედ ამ დროს უკავშირდება მისი პოლიტიკური კარიერის დასაწყისი. ის თავიდან დემოკრატიული პარტიის წევრი იყო, ხოლო 1962 წლიდან კი რესპუბლიკელი გახდა. ამის შემდეგ 1967-75 წლებში იგი ორი ვადით კალიფორნიის გუბერნატორად აირჩიეს. 1980 წელს მან საპრეზიდენტო კანდიდატის ნომინაცია მოიპოვა, რის შემდგომ ჯიმი კარტერის დამარცხებით 79 წლის ასაკში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი გახდა. I, Ronald Reagan, do solemnly swear that I will faithfully execute the office of President of the United States. That I will faithfully execute the office of President of the United States. And will, to the best of my ability, and will, to the best of my ability, preserve, protect, and defend. Preserve, protect, and defend. The Constitution of the United States. The Constitution of the United States. რეიგანის პრეზიდენტობა დაემთხვა ამერიკის შეერთებულ შტატებში მაღალი ინფლაციისა და უმუშევრობის პერიოდს, რომელიც მნიშვნელოვანწილად დაძლეული იქნა მისი პრეზიდენტობის ფაზის დასრულების შემდეგ. მისი პოლიტიკური და ეკონომიკური ინოვაციები გარდამტეხი აღმოჩნდა ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში. მისი ეკონომიკური პოლიტიკა, რომელსაც რეიგანომიკას უწოდებდნენ, გულისხმობდა ფულადი მასისა და სამთავრობო ხარჯების შემცირებით ინფლაციის კონტროლს, ბიზნესის რეგულაციის შემცირებას, გადასახადების შემცირებით ეკონომიკის ზრდის სტიმულირებას. რეიგანი თავისუფალი ბაზრის მხარდაგებელი და მხარდამჭერი იყო. ის არ შეუშინდა არაპოპულარული ნაბიჯის გადადგმას და პროკავშირებთან დაპირისპირებისას მკაცრი პოლიტიკა გაატარა. Ours was the first revolution in the history of mankind that truly reversed the course of government and with three little words. We, the people. We, the people, tell the government what to do. It doesn't tell us. We, the people, are the driver. The government is the car. And we decide where it should go, and by what route, and how fast. Almost all the world's constitutions are documents in which governments tell the people what their privileges are. Our constitution is a document in which we, the people, tell the government what it is allowed to do. We, the people, are free. რეიგანის ეკონომიკური პოლიტიკის ოთხი ძირითადი საყრდენი.
მონეტალური პოლიტიკა, თავრობის ხარჯების ზრდის შემცირება, რეგულირების შემცირება, მუშა ხელზე და კაპიტალზე გადასახადის შემცირება. Მისი პრეზიდენტობის მეორება და ძირითადად საგარეო მოვლენებით აღინიშნა. რეიგანმა საბჭოთა კავშირს საჯაროდ უწოდა ბოროტების იმპერია. Მან ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო პოტენციალი გააძლიერა და მსოფლიოს გარშემო ანტიკომუნისტურ მოძრაობებს დაუჭირა მხარი. Მას უკავშირდება ცივი ომის დასრულებისკენ გადადგმული დიდი ნაბიჯი, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საბჭოთა კავშირს შორის გეოპოლიტიკური, ეკონომიკური და იდეოლოგიური დაპირისპირების ფონზე მეოცე საუკუნის 1940-იანი წლების შუიდან 1990-იანი წლების დასაწყისამდე გაგრძელდებოდა. რეიგანის პოლიტიკის შედეგად ნავთობის ფასი სამჯერ დაეცა, რამაც სსრ-ის ეკონომიკას გამოუსწორებელი დარტყმა მიაღწია. რეიგანისა და საბჭოთა კავშირის ლიდერის მიხეილ გორბაჩოვის მოლაპარაკებების შედეგად საშუალო და მოკლესი შორის რაკეტების ლიკვიდაციის შეთანხმება გაფორმდა, რასაც ორივე ქვეყნის ბირთვული არსენალის შემცირებაც მოჰყვა. In this case, the complete elimination of an entire class of U.S. and Soviet nuclear missiles. Dovii, no probii. Trust, but verify. 1983 წელს მან გრენადაში სამხედრო შეჭრის ბრძანება გასცა. მას უკავშირდება ლიბიის დაბომბვა და ირან-კონტრას გახმაურებების სკანდალი. იგი ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში ყველაზე ხნიერი პიროვნება იყო, ვინც პრეზიდენტის თანამდებობა დაიკავა. Თუმცა ის დღესაც საუკუნის შემდეგ რჩება ერთ-ერთ ყველაზე პროგრესულ და თანამედროვე რეფორმატორად. პოლიტიკოსი, რომელიც უკვდავია თავისი მოღვაწეობით, არამარტო თავისი ქვეყნისთვის, არამედ ის მაგალითი და ავტორიტეტია დღევანდელი ცივილიზებული სამყაროსთვის. რეიგანმა პრეზიდენტის თანამდებობა 1989 წელს დატოვა. იგი 2004 წელს 93 წლის ასაკში გარდაიცვალა. კაცობრიობის ისტორიაში მცირე ანალოგი, რომელიც დღევანდელობისთვის კვლავ მისაბაც უცხელ მაგალითად რჩება, მაგალითად გამბედაობისა და შეუპოვრობის ძნელ გზაზე. ასეთი იყო რონალდ უილსონ რეიგანი, თანამედროვე შეუპოვარი ლიდერი. We weren't just marking time. We made a difference. We made the city stronger. We made the city freer. And we left her in good hands. All in all, not bad. Not bad at all. So, goodbye, God bless you, and God bless the United States of America. შეიძლება საქართველოსში და სოციოლოგიაში და ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ გავიაზროთ რა მაგალები დატოვა რონალდ რეიგანმა და გავიაზროთ ასევე ამ ჩვენი შეხვედრის ბოლოს ბატონ ლევან ჩოლოყაშვილი ისაუბრებს უკვე ამაზე რას გააკეთებდა ბატონ პრეზიდენტი რეიგანი ამ პირობებში თუნდაც შეერთებულ შტატებში თუნდაც გლობალურ გამოწვევების წინააღმდეგ, რომელიც ჩვენ ბოლო დღეებში ვიხილეთ, ბოლო თვეებში. Და მე ვფიქრობ, რომ დღეს იქნება გამოსვლები, რომელიც პოლიტიკურ ნაწილზე ისაუბრებენ, რას გააკეთებდა რონალდ რეიგანი ამ პირობებში. Მე ცოტა უფრო ეკონომიკურ ნაწილზე ვისაუბრებ, თუმცა დარწმუნებით გეტყვით, რომ ზარტო პოლიტიკურზეც ვისაუბრო, იმიტომ რომ არაერთი
ძიგნი მაქვს საკითხული ზუსტად როგორ კეთდებოდა რეიგანის პოლიტიკა და ახლა მე გადავალ ეკონომიკურ ნაწილზე ახლა მე არ მომიტანე აქ სლაიდშოუ რომელიც გაჩემენდით გრაფიკებზე როგორი შედეგები ჰქონდა რონალდ რეიგანის გატარებულ ეკონომიკურ პოლიტიკას არის მთავარი რამდენიმე მიმართულება სხვათაშორის ისე არ გინდა რომ გამოვიდეს რომ რონალდ რეიგანს იდეალური პოლიტიკა ჰქონდა და ამ პირველოს მარსელოს მის საწინააღმდეგო კრიტიკული კრიტიკა ყველა მხრიდან მემარცხენეებიდანაც და მემარჯვენეებიდანაც კი მაგრამ ჩვენ საუბრობთ ძირითადად იმაზე რომ რონალდ რეიგანის ეკონომიკური პოლიტიკას ჰქონდა სერიოზული ეზე გავლენა იმაზე რომ სახელმწიფოს ჩარევა შეცირებულიყო ეკონომიკაში და ბიზნეს ჰქონოდა მეტი გაქანება იმისათვის რომ მას მიაღწია წარმატებები თუ გადახედავთ ნებისმიერ თქვენთანგანი ალბათ ბევრს თქვენთანაც უკვე გიცდიათ ეს რონალდ რეიგანის გამოთქმებს ინტერნეტში ძალიან უხვად მოიძებნება ეს ან ამოაჩენ ძალიან საოცარ ფრაზებს იმის დამადასტურებლად რომ რონალდ რეიგანი ამ ეკონომიკურ რეფორმებს არ ატარებდა უბრალოდ იმის გამო რომ მას შესანიშნავი რჩევები ჰქონდა და შეიძლება ითქვას რომ მას ძალიან ბევრი შესანიშნავი რჩევები ჰქონდა რამოდენიმე ნობელის პრიზის ლაურეატი მუშაობდა მასთან მათ შორის მაგალითად მილტონ ფრიდმენის გუნდი მუშაობდა მასთან და ასევე არსებობენ დღესაც ცოცხლები არიან ძალიან ბევრი ეკონომიკური მრჩევლები ერთ-ერთი მაგალითად სტივ ჰენკი ამ ეს უნივერსიტეტსაც სტუმრობდა ახლახანს და მე ფიქრობ რომ მათი მსოფლიოდება აბსოლუტურად ცხადი არ ყველასთვის მაგალითად მილტონ ფრიდმენი ცნობილია მისი თავის შეხედულებებით ბევრ ამეზე მათ შორის მონეტარულ სფეროში და სწორედ მისი რჩევით იყო რომ რონალდ რეიგანმა გადადგა მკაცრი მონეტარული პოლიტიკისგან ამიჯები რითიც მოახერხა ინფლაციის დაძლევა ალბათ ბევრისთვის არც არის ცნობილი რომ პრეზიდენტ კარტერის ბოლო წლები ძალიან მაღალი ინფლაციით გამოირჩეოდა შეერთებულ შტატებში ორნიშნა იყო თითქმის სულ მუდმივად და პრეზიდენტმა რეიგანმა სწორედ ამას მოუღო ბოლო და მისი პრეზიდენტობის ბოლოსთვის ინფლაცია 4%-ამდე შემცირდა. შეიძლება ბევრი ისაუბროთ იმაზე, რომ იყო თუ არა პრეზიდენტ რეიგანის ეკონომიკური გადაწყვეტილებები ძალიან მნიშვნელოვანი იმავე პერიოდში, როდესაც ის იყო პრეზიდენტი, ასეთი რამე ეკონომიკაში და მიუხედავად დიდ ეკონომიკაში ახდება, რომ გადარებულმა რეფორმებმა იმავე თვეებში და წლებში მიიღოს შედეგები. და ბევრი საუბრობს იმაზე, მათ შორის მაგალითად რობერტ მანდელი, ნობელის პრიზის ლაურეატი, რომელიც ასევე სტუმრობდა ამ უნივერსიტეტს შაშან წინ უფროსურად. და რობერტ მანდელი თვლის, რომ სწორედ რონალდ რეიგანის პერიოდის ეკონომიკური რეფორმებმა განაპირობა 90-იან წლებში მეორე წარმატებული ეკონომიკური სვლა შეერთებული შტატების უკვე თუნდაც მემარცხენეების, დემოკრატების ხელში. რა იყო სხვა ნაბიჯები, რაც რონალდ რეიგანმა გადადგა, მე გამოყოფდი ძალიან მნიშვნელოვან ნაბიჯს, ეს არის გადასახადების შემცირება, განსაკუთრებით ფედერალური საშემო საზოგადოების ხარჯის შემცირება, რომელიც მარჯინალურ ზონებს 65%-ამდე პროცენტამდეც კი აღწევდა და რონალდ რეიგანის პოლიტიკის შედეგად ეს ზრული საზოგადო განაკვეთი შემცირდა 28%-ამდე. ეს არ მოხდა დღეს, 36%-ამდე შემცირდა, მე 28%-ამდე შემცირდა, მაგრამ ფაქტია, რომ რონალდ რეიგანის ეკონომიკურ რეფორმების მიმართულებას ჰქონდა ეგრეთ წოდებული მიწოდების ეკონომიკის მიმართულება, რომელიც ყველა ლიბერალისტვის და ლიბერტარიანისთვის აბსოლუტურად მისაღებია. ეს არის ცნობილი ფრანგი ეკონომისტის ან ბაპტის ცელის მიერ შექმნილი დოქტრინა, მიწოდების ეკონომიკა. და ეს სრულიად ეწინააღმდეგებოდა იმას, რაც ხდებოდა ბოლო 30 წლის განმავლობაში შეერთებულ შტატებში, როდესაც დომინირებდა ეგრეთ წოდებული მოთხოვნის ეკონომიკის მიმართულება,
რომელსაც სვანაირად კეინსიანიზმის ეწოდებენ, რომელიც ნიშნავს, რომ ეკონომიკა უნდა ძახალისდეს ბევრი ფულის ბეჭდით და მაღალი სახელმწიფო ხარჯებით. Რაც შეეხება მაღალი სახელმწიფო ხარჯებს, უნდა ითქვას, რომ რეიგანის ეკონომიკა გამოირჩეოდა მაღალი სახელმწიფო ხარჯებით, პირიქით მას ჰქონდა მაღალი დეფიციტი, თუმცა ასე რომ ვისაუბროთ რა მიზეზები ასევე გამოსდის, ალბათ ამ მიზეზების მოძებნა არც თუ ისე ძნელია, ეს იყო გლობალური პოლიტიკური გამოწვევა, რომელსაც ბატონმა რეიგანმა ბოროტების იმპერია უწოდა ფილმის დროს სიტყვა ვიდეოც ამაზე. ძალიან ბევრი ახალგაზრდისთვის არ არის ცნობილი ეს ფაქტი, რამდენად გამოწვევი იყო მაშინ ბოროტების იმპერიის დაძახება საბჭოთა კავშირისთვის. ეს იყო ძალიან სერიოზული ნაბიჯი მისგან, რომ მთელ მსოფლიოს შეატყობინა ამ ნაბიჯით, რომ არანაირი პრივილეგიების მინიჭება თუ არანაირი დათმობები საბჭოთა კავშირის მიმართ აღარ იქნებოდა ამის შემდეგ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო თქვათ მეორე ძალიან ცნობილი ფრაზა, ეკნებოდა თუმან პრეზიდენტ რეიგანის ფოტოს, რომელსაც აწერია ქვემოთ: დაანგრიეს კედელი, რაც მოუწოდა გორბაჩოვს რეიგანმა. და მე ვიცი ზუსტად, დანამდვილებით ვიცი, რამდენად ძნელი იყო ამ სიტყვების არენაზე გამოტანა. ჩვენ ახლა ხანს ზუსტად ომის წინ ინგლისში ვსტუმრობდა პრეზიდენტ რეიგანის ერთ-ერთი თანაშემწე, გაბატონ დანლოპი, ბეკი დანლოპი, რომელიც ერთ-ერთი ჩვეულებრივი შენის ვიცე-პრეზიდენტია. Და მან ჩვენთან ახალ ეკონომიკურ სკოლაში ლექციაზე მინდა ღიად ისაუბრა, რამდენად რთული იყო მაშინ ეს პროცესი. თვითონ შიგნით, შეერთებული შტატების შიგნით იყო ძალიან რთული, იმიტომ რომ რეიგანს დიდი სამუშაო დაჭირდა და დიდი დარწმუნება დაჭირდა თვითონ სახელმწიფო დეპარტამენტის იმისათვის, რომ ეს სიტყვები დაანგრიეს კედელი მიმართავდა გორბაჩოვს, აღმოჩენილიყო მის სიტყვაში. მე წარმოიდგინეთ რა დონის, რა ზომის პრობლემასთან ჰქონდა მსოფლიოში კავშირი, ჩვენ მთელ მსოფლიოს, რომ პრეზიდენტ, ყველაზე ძლიერი ქვეყნის პრეზიდენტს, პრეზიდენტისთვისაც კი რთული იყო ამ სიტყვების წარმოთქმა სიტყვაში რო ჩაესვა, ამას საკუთარი აპარატიც კი ასეთ სერიოზულ წინააღმდეგობას უწევდა. მოდით ახლა ეკონომიკას დავუბრუნდეთ. მესამე მიმართულება, რომელსაც რეიგანომიკა შეარქვეს პრეზიდენტ რეიგანის რეფორმებს, მესამე მიმართულება იყო დერეგულირება. და ამით ჩვენ ალბათ ამ საკითხებით ბევრი თვალსაზრისით შევეხმიანეთ ქართულ რეფორმებსაც ბოლო წლებში, რაც ხდებოდა საქართველოში. სწორედ ამ მიმართულებით მოხდა რეფორმები, გადასახადების შემცირებით, დერეგულირებით და ასე შემდეგ. დერეგულირების ერთ-ერთი ფაქტორი, რომ გითხრათ, მაგალითად, დერეგულირება წავიდა ძალიან ბევრი მიმართულებით, პრივატიზება, დერეგულირება, ეს იყო მაგალითად რკინიგზაში. რკინიგზაში, ამერიკის შეერთებული შტატების რკინიგზის საერთო სიგრძე დერეგულირებამდე იყო 351,000 კილომეტრი და დერეგულირების შემდეგ 260,000. წარმოიდგინეთ, ამხელად ვითი მოიშორა შეერთებული შტატების ეკონომიკამ ამ დერეგულირების შედეგად, რომ ეს 100,000 კილომეტრი რკინიგზა აბსოლუტურად ზედმეტი იყო, არაფერს არ აძლევდა შეერთებული შტატების ეკონომიკას. მაგრამ უფრო თვალნათლივი მაგალითი შემიძლია გითხრათ ასეთი, რომ შეერთებულ შტატებში არსებობდა ეგრეთ წოდებული აბსოლუტურად მიუღებელი ჩემთვის ტერმინი, ბუნებრივი მონოპოლია კომუნიკაციების სფეროში, როდესაც AT&T იყო დომინირებული მთელ შეერთებულ შტატებში კომპანია. სწორედ 1995 წელს გაწეული გადადგმული ნაბიჯების, სწორედ AT&T-ის ამ სფეროს დერეგულირებისკენ, ამ კომპანიის პრივატიზებისკენ და კომერციალიზაციისკენ გახდა გამაპირობებელი ნაბიჯი შემდგომში მთელ მსოფლიოში კომუნიკაციების ნახტომობრივი განვითარების. ის, რომ ჩვენ დღეს მობილური ტელეფონები გვიდევს ჯიბეში, ეს არის სწორედ იმ მაშინდელი 1994-95 წლების გადაწყვეტილებების შედეგი, რომ ამ სფეროში მოხდა ასეთი დიდი განვითარება შემდგომში. ესეთი არის მოკლე ისტორია. მე შემიძლია დიდხანს ვისაუბრო იმაზე კიდევ, რა
კეთდებოდა ამ ნაში, მაგრამ ალბათ ჯობია რომ შემდეგ ნაწილზე გადავიდეთ ამ ჩვენი შეხედვის. Მაგრამ მე დავამთავრებდი ამ ჩემ ნამუშევარს მაინც ორი რაღაცით. ერთი რომ ჩვენ დღეს ზუსტად ეს პრობლემები, იგივე პრობლემები გვიდგას რაც შეერთებულ შტატებს და ახლობთ იგივე გამოწვევებიც გვაქვს საერთაშორისო ზარმაზარი, ჩვენი ტერიტორია ოკუპირებულია, ჩვენი ტერიტორიის დიდ ნაწილზე, ერთ ნაწილზე, ყოველ შემთხვევაში არსებობენ ოკუპანტი ჯარები. Ჩვენი მეზობლობაც არ არის მაგდანაც საუცხო, თქვათ, კონფლიქტების თვალსაზრისით, თქვათ, სიღარიბის თვალსაზრისით და ყველა თვალსაზრისით. Ჩვენი მეზობლები არ არიან საუცხო, ეს ყველა უნდა იცოდეს, რომ ამ პირობებში ეკონომიკის განვითარება ძალიან რთულია. Აქედან გამომდინარე, მაღალი რისკებია, ანუ აქედან გამომდინარე საქართველოს სწორედ ის გზა აქვს ასაღები, რასაც ქვია მიწოდების ეკონომიკა, რასაც ქვია დაბალი გადასახადები, დაბალი სახელმწიფო ხარჯები, ძალიან შეზღუდული და კაცრად დისციპლინირებული მონეტარული პოლიტიკა. Და მეორე, რასაც დავამთავრებდი, აი ეგ რამდენიმე ფრაზას წაიკითხავთ, რონალდ რეიგანის რეიგანს უყვარდები ძალიან ბევრი მისი გამოდგმა არის დღეს ცნობილი. Მათ შორის ერთ-ერთი არის ასეთი, რომ მთავრობას არ შეუძლია პრობლემების გადაჭრა, მას შეუძლია მხოლოდ სუბსიდირება გაუწიოს. ასევე ძალიან შეიძლება ხუმრობათაც კი აღვქოთ ეს, მაგრამ მისი აზრით ყველაზე საშინელი სიტყვები ინგლისურ ენაში არის 9 სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ მე მთავრობიდან ვარ და აქ იმისთვის ვარ, რომ დაგეხმაროთ. Ასევე მას ჰქონდა ასეთი გამოთქმა, რომ მთავრობას აქვს მთავრობის მთავარი და პირველადი საქმე არის ის, რომ დაიცვას მოქალაქეები და არა მართოს მათი ცხოვრება. ეს ყველაფერი შეიძლება ჩვენ საბჭოში ის ყოფილ მოქალაქეებს გვახსოვდეს კიდევაც, რომ ზუსტად ასეთ ყოფაში ცხოვრობენ. ასევე მას ძალიან კაცრი დამოკიდებულება ჰქონდა ცხადია ინფლაციის მიმართ, რომელსაც თვლიდა, რომ ეს არის ძალადობა და ეს არის ძალიან ძარცვა, რომელსაც ის ადარებდა ჩვეულებრივ მძარცველებს. Მაგრამ ბოლოს მე ჩემ იმას დავამთავრებ, ჩემ გამოსვლას და შემდეგ ეტაპზე გადავიდეთ. Მაინც ყველაზე მნიშვნელოვან ფაქტორს ვიტყოდი, რითიც განსხვავდება შეერთებული შტატები საბჭოთა კავშირისაგან და დღევანდელი რუსეთისაგან. ეს არის ის, რომ და ბევრი თვალსაზრისით ბევრი ევროპული აზროვნებისაგან დღევანდელი, რომ ის თვლიდა, რომ ადამიანი კარგია. ეს არის ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ის არ თვლიდა, არსებობენ თქვათ ისეთი ფილოსოფოსები, შეიძლება მე-17 საუკუნეშიც კი არსებობდნენ, რომლებიც ფიქრობდნენ, რომ ადამიანი ბუნებრივად მეორე ადამიანის მტერია და რონალდ რეიგანი თვლიდა, რომ ადამიანი კარგია. Და ის თვლიდა, რომ წესიერი საქმე ყოველთვის საბოლოო ჯამში გაიმარჯვებს და ის თვლიდა ასევე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი ადამიანის სიცოცხლე. ეს არის სწორედ ის ღირებულებები, ჩემი აზრით, რაც განასხვავებს დასავლეთს, რომლისგანაც ჩვენ მივილტვით, იმ ქვეყნისაგან, რომლისგანაც ჩვენ გავრბიოთ. ეს არის, რა თქმა უნდა, რუსეთი და ეს არის აღმოსავლური აზროვნება, რაღაც დღევანდელი გაგებით აღმოსავლური აზროვნება. ეხლა თუ ნებას მომცემთ წამყვანებით, ჩვენ გვაქვს, მე პირადად ვთხოვენ რონალდ რეიგანის ფონდს და ბიბლიოთეკას, რომელიც კალიფორნიაში მდებარეობს. Ну, ჩვენთვის გამოიგზავნათ მარტ ახალი, სულიად ახალი ფილმი შექმნეს რონალდ რეიგანზე 100 წლისთან დაკავშირებით და სწორედ პარასკევს მივიღეთ ეს ფილმი, რა ძალიან მნიშვნელოვანია. დაგვეხმარა სამდღეში ჩამოვიდა ეს ფილმი, იმ მეკითხეთ, რომ იქ ძალიან გაუხარდათ. ასევე უნდა გითხრათ, რომ დღევანდელ დღეს ღონისძიებებზე ესწრებიან ქართველი პოლიტიკოსები კალიფორნიაში, გიგი წერეთელი, დავით დაჩიაშვილი, და მიხეილ მაჭავარიანი, რაც ძალიან სასიხარულოა ჩემთვის, იმიტომ რომ ალბათ ამითი ჩვენ კიდევ ერთხელ ვაჩვენებთ რამდენად მნიშვნელოვნად ვთვლით ჩვენ რონალდ რეიგანის ცხოვრებას, მის საქმიანობას და მის მიერ სწორედ ბოროტების იმპერიის დაანგრევას. ეს ფილმი არის 80 წუთიანი,
და ჩვენ შევეცდებით რომ რომელიმე ტელევიზიაში გავუშვათ მე მახსოვს დაწერილი საზოგადოებრივი ტელევიზიის პირველ ახთან ამაზე საუბარი თუ ისინი არა მაშინ მე ვნახავთ ხო რომელიმე კომერციულ ტელევიზიას გავიდეს მაგრამ ამისთვის სპეციალურ ნებართვობ ჭირდება მაგრამ დღეს მინდა გავუშვათ ამ ფილმის ნაწილი რომელიც სწორედ ჩვენ საქართველოს და ყოფილ საბჭოთა კავშირის უფრო მეტად ეხება აქ თამბოტოეთ ნაწილს რომელიც ეხება მის მოღვაწეობას შეერთებულ შტატებს როდესაც ის პოლიტიკოსი გახდა პირველ ნაწილი მისი საქმიანობის ეხებოდა კალიფორნიას როდესაც იგი იყო კალიფორნიის გუბერნატორი და პატარა შესავალი დაიწყება და მერე გადავალ სწორედ იმ თავე იმ ნაწილზე ამ ფილმის რომელიც ჩვენთვის ალბათ უფრო საინტერესოა Tear down this wall. I believe that together we can keep this rendezvous with destiny. ეს არის აქედან იწყება ის ნაწილი, რომელიც ალბათ ყველაზე საინტერესო იქნება ჩვენთვის. While the economy recovered, Reagan turned in earnest toward challenging the Soviets. We all knew how Ronald Reagan felt about the communists and about the Soviet Union. It was no surprise. But once he became president of the United States, then you needed to get him on record, even though you kind of knew what the answer was going to be. So I asked him something to the effect of whether he thought the Soviet Union was really interested in detente, or whether by other means they were still seeking world domination. Boy, not a kidding. President, what do you see as the long-range intentions of the Soviet Union? I don't have to think of an answer as to what I think their intentions are. They have repeated it. I know of no leader of the Soviet Union since the revolution, and including the present leadership, that has not more than once repeated in the various communist congresses they hold their determination that their goal must be the promotion of world revolution and a one world socialist or communist state. They lie, they cheat, they will commit any crime in order to further their aims. I mean, he let them have it. I mean, he didn't care. There was very little guile in him when it came to answering questions, when it came to making public statements. And I think that was one of his great political strengths. People knew where he stood. Reagan put a marker in the sand and said, I'll negotiate with you guys, but you're all no good. That ultimately, we're never going to negotiate on American democratic principles because democracy is the revolution, and you, people here, are stopping people's basic human rights. He tied anti-communism to the pro-democracy movement and to human rights. What's striking about Reagan is not just that he differed with liberals and with the left. What's interesting about Reagan is he differed from the Republican establishment. He differed from Henry Kissinger. He didn't think we had to have a defensive strategy against communism. He was willing to go on the offense. He wanted to go on the offense. Reagan was peace through strength, challenged the Brezhnev doctrine of putting Soviet surrogates into the third world. And we challenged that with the Reagan doctrine of helping liberation movements. And he didn't see the Cold War in perpetuity. He saw an end to the Cold War. We win, they lose. It sounds simple, but it was a profound change in the doctrine from the Nixon days to the Reagan days. The West won't contain communism. It'll transcend communism. Who else could have gone to Notre Dame University and said, we will transcend communism, we'll not denounce it, we'll dismiss it as a sad chapter of human history whose last pages are now being written? He said that in 1981. Oh, people thought he was completely crazy. People really thought he was off his rocker. And I think one of the reasons that the Reagan administration was successful was that people all over the world thought he was off his rocker. And they didn't want to mess with him because you didn't know what he was going to do. And of course, Reagan was not all off his rocker. He truly scared the Soviets, and that was a good thing. In the 7 years leading up to the Reagan presidency, 10 countries had been brought under communist influence, and the Soviet Union had built the greatest nuclear arsenal in the world. It really took the invasion of Afghanistan, when the Soviet troops actually rolled into Afghanistan, that President Carter sort of had a wake-up call and said, gee, now I understand, I get it now. Well, that was too late.
That was way too late. The country was in terrible shape, partly because of the hostages taken by the Iranian government, which made us look weak and ineffective, partly because a massive Soviet buildup had been taking place and continued, and underinvestment in the U.S. meant that a military gap was developing between us. The country was dispirited. Men and women in uniform were demoralized. It was a shambles, really. So there was a lot of discussion early on from our opponents, from some even within the administration, about whether we were spending too much on defense. But our defense establishment and our military had been allowed to erode significantly. And President Reagan was smart enough to know that the first thing he had to do was build that up. And that you get that strong, and that might lead to opportunities for peace that you might achieve through negotiation with the Soviets. I think one of the most important aspects of Reagan's presidency was how much he thoroughly hated war and how reluctant he was to put American troops in harm's way. After those 240-some Marines were killed in Lebanon in October of 1983, Reagan called this the saddest day of my presidency, the saddest day of my life. People do not make wars, governments do. And no mother would ever willingly sacrifice her sons for territorial gain, for economic advantage, for ideology. A people free to choose will always choose peace. And before Grenada, he makes sure that there's many, many more troops that we need, because he knows that if there's many more troops, and his military advisors have all told him this, there's going to be fewer casualties. You were always going to have people telling you you must do something. He chose things. He chose a war in Grenada, which could be accomplished. Because at that point, what he was really doing, he was trying to solve America's blues from Vietnam. He was trying to regain a kind of momentum of American candid spirit, which had deteriorated some. The truth is, he didn't commit troops in a lot of places, but here's what was the big new thing in the Reagan administration. It was support for anti-communist guerrillas all around the world, in Angola and Nicaragua and Afghanistan, where they were really surrogates in winning the Cold War, and Reagan certainly did all he could to promote them. In Eastern Europe, Reagan saw an opportunity to support anti-communist movements, and he found allies in British Prime Minister Margaret Thatcher and the Polish Pope John Paul II. There were lots of similarities between Ronald Reagan and the Pope. They both had theatrical training. They were both actors. They both wrote, people forget, Ronald Reagan wrote short stories as a young man. The Pope wrote plays. They were both very anti-communist. Both the Pope and Ronald Reagan and Mrs. Thatcher were the victims of intended assassination. The Pope and Mrs. Thatcher respected one another, but they weren't as close as the other two. So Reagan is the pivotal figure here. In September of 1980, Solidarity, the first independent trade union in an Eastern Bloc Soviet country, was born here at the Lenin shipyards in Gdansk, Poland. A year of strikes and protests followed as Solidarity sought democratic reforms. But in December 1981, the government struck back. It declared martial law and arrested thousands of Solidarity workers, including the leader, Lech Walesa. We're not naive. We view the current situation in Poland in the gravest of terms, particularly the increasing use of force against an unarmed population and violations of the basic civil rights of the Polish people. In June of 1982, President Reagan arrived in Rome to meet with Pope John Paul II. Now, we don't know exactly what was said in that meeting, but when the Pope came out, he said, Reagan is a man of peace. He genuinely wants disarmament. And that was very significant, because what it meant was the Catholic Church recognized that the President of the United States was inspired and motivated by fundamentally moral and decent sentiments. What was different about this is that this was taking the anti-communist struggle right into Moscow's backyard. This was not Grenada or Nicaragua. This was Poland. And Poland was the pivot on which the whole game turned in the 1980s.
President Reagan, Prime Minister Thatcher, and Pope John Paul II believed Poland's anti-communist solidarity movement would be critical to bringing down the Soviet Empire. Separately, and often covertly, through their own governments and the Catholic Church, they provided financial aid and intelligence gathering to help keep solidarity alive. These things enable solidarity to survive the martial law crackdown, which the Soviets forced the Polish communists to impose. And that was the first time, really, that communist repression had failed. And that was so crucial to everybody. And here was the steamroller of history, the inevitable Marxist revolution, and all of a sudden, it was stopped. It was stopped by the Poles, and the Poles were encouraged and assisted by Reagan, Thatcher, and John Paul II. And that is the beginning of the end of the Soviet Empire. Nothing. I told the people who came to arrest me that I am the winner, that you will still come to me to ask policy. And right now, I said to them, you are putting the last nails into your own coffin. Don't confuse me for being a prophet or anything of that sort. I am a realist and I am a revolutionist. That's all. Ronald Reagan's hypotheses were almost outrageous. One was that the sole source of legitimacy of the Soviet Union in Eastern Europe was the Red Army. Pull the Red Army out, the countries will go their own way. Very few Sovietologists believed that in the late 1970s in the US, they thought the Soviet Union did have much more legitimacy in its security belt of Eastern Europe than what Reagan was saying. Reagan's Cold War strategy included deployment of intermediate-range missiles in Europe to offset Moscow's new generation of intermediate-range missiles that targeted most of Western Europe. President Reagan always had a dream that many people didn't realize, and that was for a nuclear-free world. I always remember the nuclear-free people were protesting outside the gates of the White House, and President Reagan's dream was to get rid of nuclear weapons. He once told me, he said, I don't want to freeze them, I want to get rid of them. A freeze at that point would have frozen the Soviet Union in advantageous position. It would have prevented us from modernizing our force, while the Soviet force, which had been built very recently, was already modernized. So he understood the dangers of a nuclear freeze. And whether it had popular support or not, he was not going to agree to it. And of course, he never did. So in your discussions of the nuclear freeze proposals, I urge you to beware the temptation of pride, the temptation of blindly declaring yourselves above it all, label both sides equally at fault, to ignore the facts of history and the aggressive impulses of an evil empire. Now, when he calls it an evil empire, that's going to get their attention. And it got their attention. He could not have helped us better than by using this term. He defined our enemy in a very precise way. I don't think any missiles or any army would have been more effective than this. Reagan's words resonated throughout Europe and the Soviet Union. Dissidents, including Natan Sharansky, later said they drew courage from President Reagan's message while locked away in Soviet prisons. I would say that one of the best days for us in Gulag, for all my 9 years in Gulag, the day of optimism was the day of evil empire speech of President Reagan. We became so enthusiastic. We immediately thought about those of our friends who at this moment they punish themselves, they don't know. So we started communicating with them. We were knocking from cell to cell through Morse alphabet. We were talking through the toilet. We were shouting through the corridors, ignoring the warnings of prison guards. Because it was the great news that finally the leader of this free gold calls a spade. And as we dissidents believed, that will be the final stage of the existence of Soviet Empire. These kinds of phrases upset the apple cart of international diplomacy. We used to always say when we'd circulate speeches, our worst day was the day that it went to the State Department. They would try to tone everything down and take out any of the edges that made Ronald Reagan Ronald Reagan. But you have to have edges to be able to break through, and he did. What I'm describing now is a plan and a hope for the long term. The march of freedom and democracy, which will leave Marxism-Leninism on the ash heap of history as it has left other tyrannies which stifle the freedom and muzzle the self-expression of the people.
Now, there may have been a few people in Washington who agreed with him, but I didn't know any of them. And everybody else, everybody, even in his administration, in the White House, in his State Department, believed that communism, and particularly Soviet communism, would have to be accommodated, that we'd never defeat it. Ronald Reagan, on it alone, believed and said that communism amounted to an evil empire and it would collapse. Language is important. People who think words aren't important, you could just use them, don't understand the use of power and the use of words in power. Ronald Reagan knew what he was doing. He meant to use those words. British Prime Minister Margaret Thatcher enthusiastically agreed with President Reagan's worldview. She also shared his belief in lower taxes and deregulated economies. The two began a close political alliance and friendship. Well, Ronald Reagan adored Margaret Thatcher. She was a Tory, shared his conservative philosophy, and they both were fierce cold warriors. They shared the philosophy of keeping intense pressure on the Soviet Union, of eventually winning the Cold War, of German reunification, of the primacy of NATO. Up to that time, the whole doctrine had been one of contain communism. That wasn't enough for Ronald Reagan and me. We thought the free world was by far the best way to live. If there was one element to Reagan's strategy to win the Cold War that was most effective, it was also the one most ridiculed. The question is not, will strategic defenses be developed? The question is rather, will the Soviet Union be the only country to possess them? The choice is ours. Reagan's Strategic Defense Initiative, or SDI, was a space-based plan to neutralize the threat of ballistic missiles. I think Ronald Reagan was always troubled by the doctrine that held that if we were attacked, the appropriate response was to destroy millions of innocent civilians in the Soviet Union. Mutual assured destruction, as it was called. He thought it was immoral, he thought it was ineffective. Reagan thought, look, we want to protect our country. And so when the idea came along that we could have a shield of some kind to protect America from nuclear attack or from any kind of a missile attack, he jumped on the chance to promote it. But it didn't come out of the Defense Department, didn't come out of the National Security Council, it came out of Reagan. Well, Star Wars was criticized by a lot of people as being nuts. It was a crazy idea. It couldn't be implemented. There were some problems of implementation, but President Reagan was smart enough to know that if all we had to do really was say we were going to do it, and the Soviets couldn't keep up. It was incredible because SDI at that point was a speech. It was a piece of paper from March of '83. It was words. It wasn't even a program in the Pentagon. In 1984, Reagan hit the campaign trail for the last time, determined to continue his policies into a second term. And I say, thank God, but I think that the people of this country agree with us when we say, you guys, you would see nothing yet. The president, no longer underestimated, at least by the American public, was reelected by the largest electoral vote in U.S. history. Now he could return his focus to the issue he had championed since the 1940s, challenging the Soviet Union. Ladies and gentlemen, the President of the United States and Mrs. Reagan. He was quite willing to negotiate with the Soviets. President Reagan actually did reach out to Brezhnev. I remember when he sat down and wrote him longhand a letter to Brezhnev eliminating the grain embargo and talking about how we need to work toward peace and so forth and so on. I mean, you had Brezhnev and then these geriatric leadership, you know, Andropov, Chernenko. There was no hope of getting anywhere with them. He tried to work with Andropov and they would keep dying on him. And then Gorbachev and Shevardnadze came along with a different idea, perestroika and glasnost. He concluded that Gorbachev and Shevardnadze were different breeds of cat than the others we dealt with. And suddenly he had this young whippersnapper, Gorbachev, who, when Reagan first records his name in the diaries, he says he's just KGB. It's the same old thing, just younger, probably worse than these other guys. Because they don't have the gray hairs, the wisdom behind them.
After Mikhail Gorbachev came to power in 1985, President Reagan proposed a meeting. Reagan's forceful diplomacy would eventually lead to the most important geopolitical changes in modern times. This is the first U.S.-Soviet summit in 7 years, and it came at the end of a pretty tense and terrible time. We went out to Geneva, it was November of 85. We briefed Reagan the day we got there, and he was out of it. He was tired, grumpy, and non-focused, and you just thought, holy cow. He's been great with Tip O'Neill, but how's he going to be with Gorbachev? I mean, this is the big time. I'll never forget it. Standing in the press pen in the cold of Geneva outside, waiting for Gorbachev's big automobile to arrive. Reagan was inside. And around the corner comes this long Zill limousine. Out comes Gorbachev with a hat on, scarf on, coat on, and he just looks like a gnarled old man. Ronald Reagan walked down the steps in this bone-chilling weather without an overcoat, and obviously without a hat. Reagan looks like the future, he looks like, tomorrow. So the pictures showed a vibrant, youthful, if you will, Ronald Reagan, and this older man who was actually much younger. I mean, you say, well, what does that matter? Oh, it matters a great deal from the standpoint of the way the world looks at leadership and the way the world looks at people. President Reagan would later say he agreed with his friend Margaret Thatcher. There was something likable about Gorbachev. Though he quickly saw him in human terms, the president was blunt about his differences with the Soviet leader. And all of a sudden, Reagan says, Mike, I just want to talk to you about Afghanistan. And Gorbachev says, what's that? And he says, we have 120,000 troops in Afghanistan. They're not abundant. They're killing the kids. They're killing the guys. I just think it's kind of genocide. And Gorbachev's listening to this through the airport, like, what is this? This is a bad translation, right? No U.S. president has ever talked that frankly to the Soviet leader. Now, having said that, we have to deal with them because they have nuclear arms and they're doing all kinds of terrible things around the world. So we're not naive and we're not going to say no talking ever. But we're not going to say they're just like us. We're not going to say, like Jimmy Carter did, we dream the same dream and we have the same aspirations for the world. Reagan did those ridiculous. If it was up to them, we'd be in the gulag right now. So this idea of delegitimizing the Soviet Union was such a cant difference, and that came only from Ronald Reagan. At the full sessions, both sides have worked hard at keeping up appearances, but even President Reagan, normally unable to resist an answer to a reporter's question, kept his mouth shut on this occasion. He'd already spoken privately of serious differences with Mr. Gorbachev. And President Reagan told him at one point, Mikhail, you can't win. The arms are there. And Gorbachev said, why not? And Reagan said, because we'll outspend you. I think it was just an act of genius on his part that he understood that when pushed, the Soviet Union was not going to be able to compete. He saw a vision that no one else had seen, but he also had a strategy to get there. It wasn't just simply increasing the arms race to bankrupt the Soviet system. It was also signaling his commitment to mutual cooperation and a safe passage for the Soviet system out of totalitarianism. At one point, after Gorbachev reacted angrily at the mention of SDI, Reagan suggested they walk down to a nearby pool house in Lake Geneva. There, despite their differences, they agreed to future summits. The fact is that he really had enormous courage. He was an old man when he became president, and as an old man, you think, especially as a conservative, you think you can serve what's been done. He was not willing to go along. He was not willing to conserve what had been done. He was a man who said, let's just do it. Let's just do it. At a joint press conference, Reagan and Gorbachev pledged to curb the arms race and improve U.S.-Soviet relations. President Reagan left Geneva with SDI intact. Mr. Speaker, the President of the United States. I asked him about the time of Geneva, his first meeting with Gorbachev, what was the most neglected part of his biography. And he said immediately the Screen Actors Guild and the negotiation he'd done for the union with the movie producers.
And I said, Mr. President, what did you learn from this negotiation? And he said, clearly looking right at me, that the purpose of a negotiation is to get an agreement. Despite his success in Geneva, criticism of Reagan now came from both the left and the right. Some conservatives accused him of being naive and ignorant regarding his arms control talks with the Soviets. But Reagan pushed forward toward his next summit with Gorbachev in Reykjavik in October of 1986. After an overnight session, President Reagan and Secretary Gorbachev agreed in principle to historic reductions in their nuclear arsenals. As it turned out, that the next morning, Gorbachev said, I get rid of all those cuts, enormous progress, more than 7 years worth, but you have to tie it all to killing SDI. I was there representing the Defense Department and was asked whether I thought we could continue the Strategic Defense Initiative under the restraints that Gorbachev was insisting on, that is, work only within the laboratory. And I said to the President, I feared that we could not. It's almost biblical. In the Bible, in the New Testament, it says that Satan takes Christ up to the mountaintop and says, all of this can be yours, just sign on with me. Gorbachev came and laid on the table all of the missiles. He said, let's do away with all of the atomic weapons. But of course, you have to give up your missile defense shield. Reagan said he wouldn't do it. And he left, and the look on his face, Ronald Reagan, Gorbachev said to the camera, Reagan said, you did this. He got in that car and he left. That was the end of Gorbachev's attempt to see if he couldn't strike a deal that he thought would be favorable to the Soviet Union. From then on, it was exit time, lights out. The immediate reaction was that the summit was a failure. But I think Mrs. Thatcher, the very next day, if not the same day as it ended, said, no, that's not what happened. Ronald Reagan may have lost the battle, but he won the war. Because what he did was he showed what we were standing for, and we were going to stand up for it. Gorbachev knew that he had to come Reagan's direction, America's direction, because the American arsenal of democracy was just too big for Gorbachev to compete with. In Iceland last October, we had one moment of opportunity that the Soviets dashed because they sought to cripple our Strategic Defense Initiative, SDI. I wouldn't let them do it then. I won't let them do it now or in the future. After Reykjavik, President Reagan kept pressure on the Soviets. He sent Secretary of State George Shultz to Moscow for further arms talks. And in Berlin in June of 1987, during a tour of Europe, Reagan challenged Gorbachev with perhaps the most famous words of his presidency within the shadow of the Berlin Wall, that for 26 years had stood as a symbol of Soviet oppression and the lack of basic freedoms. Mr. Gorbachev, tear down this wall. And there were several of us on the staff who thought maybe that wasn't a good line to leave in there, because we just didn't believe the wall was going to come down anytime soon. President Reagan said, that doesn't matter, I want to say it, and I'm going to say it. He was right. He was on the crest of history that day. Can you imagine if someone had gone to that wall and faced the cameras and said, Mr. Gorbachev, come open this gate. Mr. Gorbachev, please tear down this wall. Reagan said, everyone thrilled to it. Everyone understood that here was someone who not only had an idea, but he knew how to project it. Ladies and gentlemen, the President of the United States and the General Secretary of the Central Committee of the Communist Party of the Soviet Union. That winter, Secretary Gorbachev signed a treaty accepting all of President Reagan's previous terms with no restrictions on SDI. The President had followed his own path and achieved results his critics never thought possible. For the first time in history, the language of arms control was replaced by arms reduction. In this case, the complete elimination of an entire class of U.S. and Soviet nuclear missiles. Dubii, no probii. Trust, but verify. He understood
the importance of being able to talk to your adversaries, whether they're domestic policy adversaries or foreign policy adversaries, talk to them, negotiate with them, not give away the store, make a tough deal, but make a deal and reach an agreement. As he used to say to me over and over and over again, he'd say, Jim, I'd rather get 80% of what I want than go over the cliff with my flag flying. General Secretary Gorbachev next met in Moscow in May of 1988, the world was rapidly changing. The Soviet Union was withdrawing from Afghanistan, and Lech Walesa would soon be elected president of Poland. He forced the arms race, and he spoke about it openly. And this actually forced the arms race onto the Soviets, and it ended up in a collapse. And in that sense, he actually played the biggest role in our way to freedom. We couldn't have accomplished it ourselves, because we were not a superpower. And in Czechoslovakia, the Velvet Revolution swept the communists out of power and Václav Havel into the presidency. As President Reagan had hoped, freedom and democracy were spreading throughout Eastern Europe. The Cold War was ending. I thought that Reagan's policy was right, and that it was not giving up, and it was not giving in. And that's what I liked about it. In fact, I liked it more than the policy of appeasement, of giving in, of trying to talk to dictators to make them give a little. The policy of appeasement has been traditional in Europe, and I think it's a bad policy, and that has often led to disasters. On his way home from Moscow, Reagan stopped in London to acknowledge Margaret Thatcher for her help in confronting the Soviets. And here I want to say that through all the troubles of the last decade, one such firm, eloquent voice, a voice that proclaimed proudly the cause of the Western Alliance and human freedom, has been heard. So let me say simply, at this hour in history, Prime Minister, the entire world salutes you and your gallant people and gallant nation. Thank you, Mr. President. Thank you for the summit. Thank you for your presidency. Thank you for your testament of belief. And God bless America. When the Berlin Wall came down in November of 1989, President Reagan had just finished his second term as president. My view is very simple. Gorbachev deserves credit for not sending in the tanks to suppress the rebellions of 1989. But he is more effect than cause. He wasn't, so to speak, a spontaneous agent of change. He was the response of the Soviet system to the challenge of Reagan, Thatcher, and Pope. Historians can argue about the end of the Cold War and who was most responsible. But President Reagan's prediction came true. The Soviet Union was destined for the ash heap of history. Communism had fallen. The Iron Curtain had fallen. Our greatest enemy for 50 years had been defeated, as Margaret Thatcher said, without firing a shot. And that was in Reagan's head. It was his plan. It wasn't something that the advisors thought up. It was pure Reagan, and I know because he said it to me before he was president of the United States, that that's what he wanted to do. Reviving the American spirit may have been one of President Reagan's most important personal goals. He said, you know, the greatest strength in the world is the strength of a free and confident people. And while he pointed to that, he also played such an important role in fortifying that strength by reminding the American people that they were the source of so much. President Reagan called it a great rediscovery of our values and common sense, a theme he consistently expressed. We came together in a national crusade to make America great again and to make a new beginning. Well, now it's all coming together.
With our beloved nation at peace, we're in the midst of a springtime of hope for America. Greatness lies ahead of us. He was somebody who really believed that he was just the impetus, he was the motivator, but that ultimately, you know, particularly in a democracy, one man can't change everything. He used the bully pulpit better than any other president that I've seen in modern times. Others have been affected, Bill Clinton certainly, John Kennedy certainly, and to an extent George W. Bush, certainly early on after 9/11. But they couldn't touch Reagan in the overall sense. Even in tragedy, Reagan's words offered comfort and hope. The crew of the space shuttle Challenger honored us with the manner in which they lived their lives. We will never forget them, nor the last time we saw them this morning, as they prepared for their journey and waved goodbye, and slipped to the surly bonds of Earth to touch the face of God. Thank you. Claim the continent for liberty. Here at Quan Du Hoc, President Reagan's words are as alive today as they were a quarter century ago. Behind me is a memorial that symbolizes the Ranger daggers that were thrust into the top of these cliffs. And before me are the men who put them there. These are the boys who went to hope. These are the men who took the cliffs. These are the champions who helped free a continent. These are the heroes who helped end a war. Later that day at Omaha Beach, President Reagan read a heartfelt letter sent to him by the daughter of Private Peter Zanata, who was among the first wave of American soldiers to land there. Lisa Zanata Penn began her story by quoting her father, who promised that he would return to Normandy. She ended with a promise to her father, who died 8 years ago of cancer. "I'm going there, Dad, and I'll see the beaches and the barricades and the monuments. I'll see the graves and I'll put flowers there just like you wanted to do. I'll feel all the things you made me feel through your stories and your eyes. I'll never forget what you went through, Dad, nor will I let anyone else forget. Dad, I'll always be proud." And during the most serious mistake of his presidency, the Iran-Contra scandal, where Nicaraguan Contra rebels were funded by U.S. arms sales to Iran, President Reagan took full responsibility for the actions. "A few months ago, I told the American people I did not trade arms for hostages. My heart and my best intentions still tell me that's true, but the facts and the evidence tell me it is not." "I would argue, Mark, that I would tell politicians to learn from Ronald Reagan many lessons. But the key one to me from the diaries was, don't get below 50%. Meaning, don't let your box office bottom out, because then you're starting to operate in the realm of arrogance. Reagan wouldn't lose his message. When he was losing it, like during Iran-Contra, he went on national television, held a press conference, shifted gears, got himself back up to the 60%. He leaves office with the 70% approval rating. That's what a leader does. They believe in things, they know in their gut what's right, but they know how to sell them and communicate them to the American people.
despite President Reagan's great gift of communication and his connection with the American people, Reagan himself has been described by many as an enigma. Reagan always kept a part of himself to himself. They say what you saw with Reagan was what you got. I think he was a complex guy, actually, that there was a lot going on underneath the surface. And I think he was a driven man in a very good way. That is, he was driven not to be famous, but driven to accomplish things that he thought would make the world a better place. To do that, he had to preserve a part of himself in privacy and anonymity forever, and he did. I think that the mystery of Reagan is that he was a completely transparent person. What I think puzzled people a little bit was that he didn't need the constant praise and reinforcement from everybody that politicians seem to always need. And so that made him seem distant to some people. I think it was dignity, not distance. And you know, throughout his presidency, even into the last days of the second term, he always had that wonderful sense of humor and the ability to disarm people. I will not make age an issue of this campaign. I am not going to exploit, for political purposes, my opponent's youth and inexperience. A lot of the press just did not like President Reagan's policies, but they couldn't dislike him as a person. He was just an extraordinarily likable human being. What then can we learn from President Ronald Reagan? We can start with understanding how he viewed his two terms in office. My fellow Americans, it's been the honor of my life to be your president. So many of you have written the past few weeks to say thanks, but I could say as much to you. As long as we remember our first principles and believe in ourselves, the future will always be ours. And something else we learn. Once you begin a great move, there's no telling where it'll end. We meant to change a nation, and instead, we changed the world. Reagan's revolution had three primary goals: to cure an ailing economy, to promote freedom at home and abroad, and to revive the American spirit. As he prepared to leave office, most Americans felt President Reagan had met those promises. There are a thousand lines about Ronald Reagan. I think my favorite was what George Will wrote. He said, passengers were on the ship on a very stormy sea. He took control of the ship. He calmed the passengers and the sea. He did both. Mr. President, the office which you hold is the greatest in the world, but it is the man who holds that office, you, sir, who has enabled us to begin the world over again. We salute and thank you for it. Ძალიან დიდი მადლობა ბატონ გიას საინტერესო ფილმისთვის. Ჩვენ ვეცდებით აუცილებლად, რომ ეს ფილმი რომელიმე ტელევიზიაში გავუშვათ სრულად. Და როგორც ხედავ ახლა ახალგაზრდები ძალიან ბევრი არიან აუდიტორიაში და ამიტომ მინდა ვთხოვო გამოვიდეს კოალიცია ევროპული საქართველოსთვის საბჭოს წევრი ბატონი ლევან ჩალოყაშვილი, რომელსაც თქვენთვის დიდი სიურპრიზი აქვს. ხოთ. Მადლობა მოგახსენებთ პირველ რიგში ორგანიზატორებს, ახალგაზრდა იურისტთა და ეკონომისტთა ასოციაციას წარმომადგენლებს და თავისუფალ უნივერსიტეტს, რომელმაც მოახერხა და საშუალებები, რომ აი ეს ღონისძიება ჩაეტარებინა. აქ ძალიან ლამაზად და მოკლედ იქნა ბატონ გიას მიერ ამ ფილმშიც ის ღვაწლი, რაცა აქვს რეგიონს მთლიანად კაცობრიობისათვის და მსოფლიოსათვის მოკლედ იქნა აღწერილი. ჩემთვის პირველად არის ძალიან ხედებული, ვინაიდან ეს არ ატარებდა ამ პიროვნების ცხოვრებაში ლოზუნგურ ხასიათს და ის საკმაოდ არაპოპულარული პერიოდში, სადაც უნდა დაპირისპირება მას შიგნით ქვეყანაში და მსოფლიოში, მაინც მოახერხა და ბოლომდე გაატარა. ანუ მას არ უნდა ხელისუფლების ასეთ ეწოდებული თქმობა და გააკეთა ის არაპოპულარული ნაბიჯები, რაც დღემდე მიგვაჩნია და მოახშიც თავის ნაყოფს გამოიღებს. მე მინდა გადმოგცეთ თქვენ საორგანიზაციო წევრების, ასე ვთქვათ, ჩვენი კოალიცია ევროპული საქართველოსთვის და მეგობრების ინიციატივა.
რომელიც გამოდის შემდეგ გამოცხადდა კონკურსი რას გააკეთებდა რეიგანის ღევანდელ სიტუაციაში აქ არის ორი ნომინაცია ერთი პოლიტიკურ ასპექტში და მეორე ეკონომიკური თვალსაზრისით მე ვიცი რომ აქ ყოფილი სტუდენტები და ისინიც რომლებიც აქ არიან აქტიურად ჩართულიან ამ ბავშვში ამ პროექტში და დაჯილდოება იქნება ბაზალეთის კომპლექსზე უკასო დასვენება და დეტალების შესახებ კიდევ შეიძლება სასაფხულო სკოლა ორგანიზატორებთან როდის იქნება დედლაინი გაპირობებია შესავსები როგორ აკეთება ამის შესახებ ბატონაჭის თუნდა კალბატონეკასთან გაიგოთ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ შეიძლება განცხადების შემოტანა ქრანის მისამართებზე ელექტროპოსტეს. აქ მარტო ორი ნომინაცია ეკონომიკური და პოლიტიკური საკითხებში, მაგრამ შესაძლებელი არ იქნებით, შეგიძლიათ რაღაც ვიწრო ეკონომიკური საკითხები შესახებ. თქვენ თვითონ ამოირჩიოთ, ანუ ეს იქნება მთლიანად თქვენზე დამოკიდებული, რასაკეთს ამოირჩიოთ პოლიტიკური, შიდა პოლიტიკას ეხებოდეს თუ რაღაც უფრო გლობალურად გნებათ, ამის შესახებ დაწეროთ. იქიდე ეკონომიკურ საკითხებზე ფისკალური ეკონომიკა იქნება, ფისკალური პოლიტიკა იქნება, ეს თუ რეგულირება, ასევე ხარჯების შემცირება, ეს არის თქვენი ინიციატივა, ეს მიხედვით ჩვენ განვიხილავთ და იქნება უფასოდ საბაბო სკოლაში თქვენი მონაწილეობა დაფინანსებული მთლიანად და სასწავლო პროგრამა. ეს არის თავისუფალი უნივერსიტეტის საბაბო სკოლა, რომელსაც დიდი მადლობას უხდით, ასევე კიდევ ამისთვის დახმარებით. გარდა ამისა, ახლა დღესთან დაკავშირებით, ალბათ ვინმეს ნებათ, თუ ვინმეს აქვს სურვილი გამოვიდეს, სიამოვნებით დაუთმობთ. თუ არა, თუ არ არის სურვილი და ეს მაშინ მინდა უბრალოდ ერთი აღნიშნული ფილმის შემდეგ ძალიან ვინც არის და ვინც ვიცოდით ყველაფერი რა როგორ არის, როგორ ხდებოდა, უბრალოდ ერთი მინდა აღნიშნო, რომ დღესაც ძალიან ბევრი კედელი გვაქვს დასანგრევი პირადად ჩვენ ქვეყანაში და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემზე ძალიან იმოქმედა დღევანდელმა ფილმმა, მიუხედავად იმისა, რომ არაერთხელ მაქვს ეს კადრები ნანახი. იმედი მაქვს ჩვენი ორგანიზაციაც, თქვენი დახმარებით ახალგაზრდების და ყველას უფროსი თაობის ძალიან ბევრი პატივსაცემი ადამიანს, რომელიც დღეს ჯობი ვერ მოვიდა სამწუხაროდ. მათი დახმარებით ალბათ ამ კედლებსაც დავამდებთ. რაღაც გამოუსწორებელი ოპტიმისტები ვართ მე და ათში და ამიტომ გჯერავს, რომ რეგანის რეინკარნაცია შეიძლება მოხდეს, ჩვენაც გჯერდება, მაგრამ საქართველოს შევარციხებმა. ბატონებმა, დამეთო, თქვენ მე რაღაც ორი სიტყვა გვიჭირდათ, თუ შეიძლება. Okay, so I'm a bit shared still on Ukraine. He said that's what I do to me. თუ რამხელა ტრანსფორმაცია მოახდინა მან არამხოლოდ მსოფლიოში იმფალსოდ ისეთ, რომ საბჭოთა კავშირი აღარ არსებობს და ძალიან ბევრი ერი ამ პროტების იმპერიის თუ ხალხთა საპრობლის დღეს უკვე თავისუფალი სამყაროს ნაწილია, სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაზე ჯერ ამისი თქმა რთულია, მაგრამ ის, რომ ეს ჩვენ აქ თავისუფალი დისკუსიის შესაძლებლობა გვაქვს, ალბათ ესეც ისი პოლიტიკის შედეგია, მაგრამ ეს ყველაფერი არ მოხდებოდა, რომ არა ის პოლიტიკური ტრანსფორმაცია, რაც მოხდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, თვითონ შიგნით, შიდა პოლიტიკაში. შეგვიძლია უბრალოდ ძალიან მარტივი რამე გავაკეთოთ, ავიღოთ და შევადაროთ რეიგანის გამოსვლები, სხვა ყველა მისი წინამორბედი პრეზიდენტის გამოსვლებს, განსაკუთრებით მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, და დავინახოთ ის უზარმაზარი განსხვავება, თუ კი მთელი პოლიტიკა, რომელიდან მოყოლებული იყო
აგებული შეკავებაზე საბჭოთა კავშირის ცოტა სახელმწიფო მდივანს დავას ჰქონდა უკუღწევაზე საუბარი, მაგრამ რეალურად ამ მიმართულებით არც ერთი ნაბიჯი არ გადადგულა. ამ რიტორიკამ შედეგი ის გამოიღო, რომ 56 წელს უნგრეთში იმედი მიეცათ, რომ თავისუფალი სამყარო მათ გვერდით დადგებოდა, მაგრამ ესე არ მოხდა და ეს აჯანყება უნგრეთში სისხლში იქნა ჩახშობილი. რეიგანი ალბათ იმითიც არის უნიკალური, რომ ის ახერხებდა ერთდროულად რამდენიმე მიმართულება გაერთიანებინა. ის არ იყო მხოლოდ ეკონომიკური კონსერვატორი, თქვათ, როგორც იყო ბარი ოლდვოტერი, რომლის ერთგვარ მემკვიდრედაც ის მიიჩნევა და რომლის საარჩევნო კამპანიასაც უკავშირდება რეიგანის საერთო ნაციონალურ პოლიტიკურ სცენაზე გამოსვლა. ცნობილია, რომ გოლდვოტერმა ერთ-ერთი ყველაზე უფრო მძიმე მარცხი განიცადა ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებზე. მისმა ოპონენტმა ლინდონ ჯონსონმა 64% მიიღო ხმების. აი, საკმაოდ ცნობილი არის ის კლიპი, რომელიც მაშინ იქნა გამოყენებული გოლდვოტერის წინააღმდეგ. გვირილა ბავში, რაღაც გვირილის სამფურცლებს, რომელიც გაქვს თუ არა ნანახი, აძრობს თვლის რაღაც და შემდეგ იწყება უყვათვლა და ბირთვული აფეთქება. ანუ საზოგადოებას აშინებდნენ, რომ აი კონსერვატორები თუ მოვლენ ხელისუფლების სათავეში, იქნება არმაგედონი, იქნება რაღაც ბირთვული კატასტროფა და არ შეიძლება ესენი ხელისუფლებასთან მიუშვათ. ზუსტად ესეთივე თემა იქნა გამოყენებული რეიგანის წინააღმდეგ მისი ოპონენტის უოლტერ მონდეილის მიერ, მაგრამ მაშინ უკვე ამ თემამ აღარ იმუშავა. ესეთივე კლიპი იქნა ბავშვებით და ბირთვული იარაღით გათამაშებული. ალბათ შეიძლება ნაწილობრივ ეს იმის ბრალიც იყო, რომ ამერიკული საზოგადოება შეიცვალა, მაგრამ შეიცვალა არა მხოლოდ მოთხოვნა, შეიცვალა მიწოდებაც. განსხვავებით გოლდვოტერისგან, რომელიც მხოლოდ კლასიკურ, ასე ვთქვათ, ეკონომიკურ საკითხებზე აკეთებდა აქცენტს, რეიგანმა შემოიტანა კიდე ერთი თემა: სოციალური კონსერვატიზმი, კულტურული კონსერვატიზმი და სწორედ ამ კონსერვატიული ქრისტიანების მხარდაჭერით იქნა მოპოვებული მისი დამაჯერებელი გამარჯვება არჩევნებზე. შეგვიძლია ასევე ეკონომიკის სფეროშიც შევადაროთ რეიგანი მის წინამორბედ პრეზიდენტებს. საერთოდ, აი თუ გადავხედოთ, ძალიან ბევრი ორგანიზაცია აკეთებს ერთგვარ ანალიზს სხვადასხვა პარტიის ლიდერების, ანუ დემოკრატების და რესპუბლიკელების, თქვა, სენატში, კონგრესში გუბერნატორების იდეოლოგიურ, ასე თქვა, რეიტინგებს. და თუ ამას გადავხედავთ, აი შეგვიძლია ვნახოთ, რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ესეთი რაღაც იდეოლოგიური პოლარიზაცია ამერიკულ პოლიტიკაში არ არსებობდა. დემოკრატები და რესპუბლიკელები ხშირად ერთმანეთისგან ბევრი თარაფრით არ განსხვავდებოდნენ. გარკვეულწილად ეს იყო იმისი მიზეზიც, რომ დემოკრატები დიდი ხნის განმავლობაში დომინირებდნენ ამერიკულ პოლიტიკაში, სანამ რეიგანმა თვისობრივად ახალი რამ არ შესთავაზა საზოგადოებას. აი შეგვიძლია გავიხსენოთ მისი წინამორბედი რესპუბლიკელი პრეზიდენტი რიჩარდ ნიქსონი, რომელმაც ასევე ძალიან დამაჯერებელი გამარჯვება მოიპოვა არჩევნებზე. 48 შტატი აქვს მოგებული 50-დან. ნიქსონი, რომელიც ამბობდა, რომ დღეს ჩვენ ყველანი კეინსიანელები ვართ, ნიქსონი, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ იმავე პარტიის წევრი იყო, რომლის წევრიც იყო რეიგანი, ფასების და ხელფასების კონტროლს ახორციელებდა, ოქროს სტანდარტი გააუქმა, საბჭოთა კავშირთან გადატვირთვის პოლიტიკას ატარებდა. სხვათაშორის საკმაოდ საინტერესო არის, რომ აი ცოტა ადრე, როცა ის უფრო ადრე იყრიდა პრეზიდენტად კენჩის 1960 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე, მისი ოპონენტი კენედი ბევრად უფრო კონსერვატული პოზიციებიდან გამოდიოდა,
Magalitat Kennedy, 80-დან 70%-ამდე ჩამოიბანა გადასახადები წინამორბედ რესპუბლიკურ ადმინისტრაციას აიზენჰაუერის, სადაც ნიქსონ ვიცე-პრეზიდენტი იყო, აკრიტიკებდა იმის გამო, რომ ბირთულ შეერაღებაში ჩამორჩენა იყო საბჭოთა კავშირთან. კენედის ძმა ცნობილია, რომ ეხლა მემარცხენეებისთვის რაღაც ის არის წმინდანი არის, მაგრამ ისტორიას კარგად თუ გადავხედავთ, ისიც შეგვიძლია გავიხსენოთ, რომ რობერტ კენედი იყო სენატორ მაკარტის კომიტეტის მთავარი იურისკონსულტი და სწორედ ის ხელმძღვანელობდა იურიდიული თვალსაზრისით ამერიკის გაწმენდას კომუნისტური საფრთხისგან. Da, ai is carta de haromelic Reaganistros mohta, etis hriu. Ai am socialuri, da, culturuli, conservatism și emotanit, program pirobe bolida, mi-au răspuns ca piu alternativa, ai economicul speroși, israț, risip iroim steluvat, arseob, da, pare goldot eristros, Reaganistros, upros, rulpasovna, tikna, realizebuli ambas garbulțilat, heli și uțco, s-a mutat în străbși, stagflația, rodesat, ucai practiculat gamucita, una ropa, emisianului economic isrom, arătul raime gaion gerbise, binarmit, stora dalec era real, ban, snobiliarom, emisianului teorie smihedit, tuki, gwekneb, da, rakuia, deficituri, ხარჯვა ბიუჯეტიდან, თუკი ყურადღებას ამევაქცევდით ინფლაცია, შესაძლებელი იქნებოდა, რომ აი ამ გზით მიგვეღწია ეკონომიკური ზრდისთვის და დამარცხებულიყო ინფლაცია. 70-იან წლებში კი მოხდა ის, რომ იყო ინფლაციაც, იყო ეკონომიკური სტაგნაციაც და ამ ყველა სიკეთესთან ერთად იყო უმუშევრობაც. Ну, გარკვეულწილად შეიძლება ამის გარკვეული პარალელები დავინახოთ იმ პოლიტიკასთან მიმართებაში, რომელიც ობამამ გაიმეორა არჩევნების შემდეგ და ის, რასაც დღეს ჩვენი ხელისუფლება ცდილობს, როდესაც მაღალი საბიუჯეტო დეფიციტით და სხვადასხვა ჩვენც ახლა 12%-იანი ინფლაცია გვაქვს, აი ისე როგორც 70-იან წლებში იყო. მიუხედავად ამისა, უმუშევრობა 13%-დან ახლა 17%-ამდეა გაზრდილი. Oficialul statisticas vecinulebit. Mă pikrop, ძალიან ბევრი რაღაცა სწავლა შეიძლება იმ გამოცდილებიდან, რომელიც რეიგანის, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ მემკვიდრეობის სახით ჩვენ მივიღეთ და ძალიან ბევრი რამე შეიძლება ისწავლოს არამხოლოდ თავისუფალი სამყაროს ლიდერებმა, რომელსაც არსებითი გარდატეხის შეტანა შეუძლია მსოფლიო პოლიტიკაში, არამედ შეგვიძლია გარკვეული დასკვნები გავაკეთოთ ჩვენ საზოგადოებამაც და ვუთხოვთ ხელისუფლებასაც, რომ უფრო რეალისტური პოლიტიკა გაატაროს, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე გარეთ. Მოგვიდეს და გაგვიზიაროს თავისი აზრი. მადლობას მოგახსენებთ ყველას ჩვენთან უნივერსიტეტში მოგზაურობისათვის, უძინარეს ყოვლისა ორგანიზატორებს, ამ შესანიშნავი საიუბილეო საღამოსი და თავისთავად ის, რომ ჩვენ აღნიშნავთ თანამედროვეობის ერთ-ერთი უდიდესი პოლიტიკოსის, შეერთებული შტატების პრეზიდენტის რონალდ რეიგანის 100 წლის იუბილეს ჩვენთან უნივერსიტეტში. ეს მოსმობს, რომ რეალურად ჩვენ ვიხსენებთ და ამავე დროს ვითვალისწინებთ და გავითვალისწინებთ იმ შედეგებს პოლიტიკისას, მოღვაწეობისას, რომელსაც ეწეოდა რონალდ რეიგანი. უნდა გითხრათ, რომ აქ ბატონმა გიამ აღნიშნა ყველა მისი პოლიტიკური ნაბიჯი არ არის შეფასებული როგორც წარმატებული.
when we spoke to Ronald Reagan's, Ratkumuga. Magram, Undagitrat, opponent, only with a critic of Ronald Reagan's, Arasundis must have Saris. Congratulat Mehla, Robert Abu Sabre, Sodne, Gavisenet, Afghanish, Gavisari, Afghanish, Arsebuli, Process Evita, is political, or such a Bushta, the Vietnam Revita. We are saying about Imisatis from Sabshuta Kavshiri, Tavisi Shere, Ulitsarevit Kasuli, who have done it. Salian did Salis Kavai, who have missed with Sajiro. The Salevi, Romlevit Chase Levoda, Tapiris Pireboda, Sabshuta Kavshiri, Shere Levas, Arasevoda, the Indros Rodesat, Tapiris Pirevas, Tilita that opposition, Sabuadrinda, radical Islamist. Da islamistori, mozraobebi, zalaunebulat, karpeuli akcentebi ikna gaketebuli, daqenebuli am opozitsiaze da mogesenebat tken rom arerti oponenti dges gamodis da amkobs rom is protsesebi romlis soplioshi xteba es islamuli radikalizmi tundats Usama ben Ladenis faktori romlis im periodshi Taigura Tabiris Mirebuli, Islamistori Mozrouba, Afghanetshi, Rusetis Sajaliso Formulebtan, Karbou Tahmarivas, Chayara Levas, Dafinam Sebas, Muza Levas, Hebulubda, Shertebuli Statevis Ganda, Shesazlua, Ispactori Romis in Italian Munzlavnen, Shemtom Aseti Problematuri Karta, Ugwe is Rasas Trentres Hedabta, Vicont. Tanamedruiem soprioși. Eu cred că mi-a mi-dat parom Ronald Reagan-is saheri ciritadat aris gaigivebuli tanamedruiem soprioși imasa rom agar aris sabchuta kavshiri rom aghmosavlet Evropa gatavisupda rom Afganetidan gavida Rusetis jarebi da qualaperi rats ro kavshirdeba chvens epokhashi tavisuplebas demokratias უფლებების დაცვას, სახელმწიფოების დამოუკიდებლობა და თავისუფალ განვითარებას არის დაკავშირებული მის სახელთან. აი ამის ხმა მინდოდა და ალბათ ერთმანეთს დავამატებ კიდე პოლიტიკოსი იმ დონისა, რა დონესაც წარმოადგენდა Ronald Reagan-ი და ის შედეგები, რაც მის პოლიტიკას და მის მმართველობას, მის პრეზიდენტობას ჰქონდა, მე არ მეგულება, თუნდაც ამერიკის ისტორიაში ასეთი დიდი ძვრების მატარებელ ეპოქაში ასეთი დიდი შედეგების მქონე პოლიტიკოსის მოღვაწეობის თვალსაზრისით. ამის გამო მინდოდა კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენოთ. Დიდი მადლობა პირველ რიგში მე მდამოგახსენოთ რომ ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია ავტორის დინაშეებისაც სურს საქართველოში ევროპული ღირებულებების დანერგვა, დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარება. დიდი მადლობა თავისუფალ უნივერსიტეტს, დიდი მადლობა შეხვედრის ორგანიზატორებს. თქვენის დებატით მე უბრალოდ ძალიან მოგახსენებთ იმის შესახებ, თუ მართლა რა ხისტი პოლიტიკის გატარება, რეალისტური პოლიტიკის გატარება შეძლო რეიგანის ადმინისტრაციამ და ამის შედეგი იყო ყველაფრის საბჭოთა კავშირის დაშლა და მანამდე საბჭოთა ჯარების გაყვანა აღმოსავლეთ ევროპიდან გერმანიის გაერთიანება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქ მნიშვნელოვანი აღნიშნოს თვითონ ის ფაქტი, რა თქმა უნდა, რეიგანს ერგო მეტად მძიმე მემკვიდრეობა პრეზიდენტ კარტერისგან, იმიტომ რომ პრეზიდენტ კარტერის ადმინისტრაციამ გარკვეული ასე თქვა შეცდომები დაუშვა პირველ რიგში საგარეო პოლიტიკის მიმართულებით. აქ საუბარია იმაზე, რომ მოხდა ირანის ისლამური რევოლუცია 1979 წელს, საბჭოთა ჯარები შეიჭრნენ ავღანეთში. ამიტომაც რა თქმა უნდა, თვითონ რეიგანი მეტად დიდი სირთულეების წინაშე იდგა, მაგრამ აქ აუცილებელია თვითონ აღნიშნოს ის ფაქტი, რომ რეიგანი მეტად რეალისტურად
მიუდგა თვითონ იმ ფაქტს თუ როგორ უნდა ეწარმოა მას თავისი საგარეო პოლიტიკა საბჭოთა კავშირთან მიმართებაში. ქვეის დებატით მოგახსენებთ ერთ მნიშვნელოვან ფაქტს, სწორედ რეიგანის ადმინისტრაციის მიერ გატარებული აქტიური პოლიტიკის შედეგად მოხდა მსოფლიოში ნავთობზე ფასების დაცემა. მოგახსენებათ, რომ საბჭოთა ეკონომიკა დაახლოებით 70% იყო ასე ვთქვათ ამ შემთხვევაში დამოკიდებული ნავთობისა და გაზის ექსპორტის განმიღებულ შემოსავლებზე. მინდა გითხრათ 1980 წელს მას შემდეგ რაც ირანსა და ერაყს შორის დაიწყო ომი ნავთობზე მსოფლიო ფასები ავარდა $14-დან $30-მდე, მაგრამ რეიგანის აქტიური პოლიტიკის გატარების შედეგად 1986-87 წლებში ნავთობზე მსოფლიო ფასები დაეცა დაახლოებით $10-მდე, რამაც გაზარდა საბჭოთა კავშირის ბიუჯეტის დეფიციტი. კერძოდ 1985-1988 წლებში საბჭოთა კავშირის ბიუჯეტის დეფიციტი გაიზარდა დაახლოებით 5-ჯერ. თქვენ შეგიძლიათ თქვა ნახოთ ბატონ ზურა ბაბაშიძის წიგნი „ცივი ომი“, სადაც ამის შესახებ არის დაწერილი. აქედან გამომდინარე, სწორედ ამის შემდგომ საბჭოთა კავშირი იძულებული იყო მნიშვნელოვან დათმობაზე წასულიყო ამერიკის შეერთებული შტატების წინაშე. კერძოდ 1987 წელს, მოგესალმებით, ფილმშიც იყო ნაჩვენები, 7-10 დეკემბერს გაიმართა სამიტი, ამერიკა საბჭოთა კავშირის სამიტი, სადაც საბჭოთა კავშირმა თანხმობა განაცხადა იმაზე, რომ ხელი მოეწერა საშუალო და მცირე სიშორის რაკეტების 50% შემცირების ხელშეკრულებაზე, ხოლო შემდგომში სწორედ აი ეკონომიკური ფაქტორების გამო საბჭოთა კავშირი იძულებული გახდა, დათანხმებულიყო 1988 წელს გამოიყვანა თავისი საოკუპაციო ძალები ავღანეთის ტერიტორიიდან, 89 წელს დაიწყო მოგესალმებით აღმოსავლეთ ევროპიდან ჯარების გამოყვანა და რაც აღნიშნეთ ჩემი მოხსენების დასაწყისში 93 ოქტომბერს ეთყოლებით დაგვირგვინდა ბერლინის კედლის საბოლოო დანგრევით და გერმანიის გაერთიანებით. აქედან გამომდინარე, სწორედ ალბათ ეს რეალისტური პოლიტიკა, რომელსაც ატარებდა რონალდ რეიგანი, რომელმაც 1983 წელს საბჭოთა კავშირს უწოდა ბოროტების იმპერია და ბოროტების იმპერია რეიგანმა საბჭოთა კავშირს უწოდა მას შემდეგ, რაც ესე იგი სამხრეთ კორეული ლაინერი იყო ჩამოგდებული საბჭოთა საჰაერო სივრცეში, რის შედეგადაც 269 მშვიდობიანი მგზავრი იყო დაღუპული და სწორედ ესე იგი ის რეალურად თაფასებდა სიტუაციას. Ну, იმედია, რა ვიცი, ხა დღევანდელი ამერიკის ხელისუფლება, რომელსაც დემოკრატები ხელმძღვანელობენ, ასევე თქვა პრორეალისტურად შეასრულებენ მოგვიანებით სიტუაციას და ახლა თუ რეალურად თქვა ის მომტანია ეს გადაკვირფის პოლიტიკა, რომელსაც დღეს ახორციელებს ობამას ადმინისტრაცია. კარგი, დიდი მადლობა. დიდი მადლობა ყველა მოხსენებას. შეიძლება ძალიან გავგრძელდა ჩვენი დღევანდელი ღონისძიება. როგორც შეგპირდით, მომავალი წელს ღონისძიება იქნება ალბათ უფრო დიდი. წინაზარგე პატიჟებით, ერთი წლის ადრე ალბათ არავინ არ დაპატიჟებთ. არსებ ძალიან დიდი მადლობები ვარ. საბოლოოდ იმედია ყველამ გავიგეთ ყველაფერი იმის შესახებ, რაც არ ვიცოდით. ალბათ ახალგაზრდებზე უფრო არის საუბარი. ახალ გიარაღზეც განახობს, მაგრამ მე არ ვიცი, არ მისმის გია. ანდა პარტიზაშის მოუხადოთ მადლობა მეთია. რა თქმა უნდა, თავისუფალ უნივერსიტეტს უნდა მოუხადოთ მადლობა. მე მინდოდა ისევ ჩვენი ორგანიზაციის შესახებ გეთქვა და პირველ რიგში მინდა გავუსვა ხაზი, რომ ახალგაზრდა მაგათ საკმაოდ დიდი ინფორმაცია მიიღეს, მათ შეუძლებთ კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია მიიღოს. შეიძლება ჩვენზე უფრო მეტი იციან და უკვე აქვთ ეს ინფორმაცია, ამაზე არ ვსაუბრობთ. მაგრამ შეუძლიათ მათ შემოგვერთონ ნებისმიერი ჩვენ ორგანიზაციას, აქ არ არის არც შეზღუდული პროფესია, ასაკი, არც კესი არანაირად, ასე რომ ახალგაზრდები კი ქვია, მაგრამ თვალიცეც არ არის, შეგიძლიათ შემოგვერთეთ ჩვენ ორგანიზაციას. დიდი მადლობა თავისუფალ უნივერსიტეტს. მადლობ რონალდს, რომ დაიბადა, ზუსტად ასი წლის წინ. მე მგონი, რომ მისი ღვაწლი ძალიან ბევრი მილაპარაკეთ უკვე ამის შესახებ და ალბათ შეიძლება ძალიან დიდი ხანიც აიყვეყოს, რამდენიმე დღეც კი ყველაფერი გვაღმოჩნდა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პიროვნება ჩვენთვის, საქართველოსთვის. პირველ რიგში და პოსტსაბჭოთა ქვეყნებისთვის ალბათ პირველ რიგში უნდა იყოს ხოლმე აღნიშნული ამ ადამიანის ღვაწლი. სწორედ ამიტომ გამდინეურებ აღნიშნეთ დღევანდელი დღე მისი დაბადების დღე და გვეხარია, რომ დაემთხვა ამ დღეს.
ძალიან ბევრი ვილაპარაკეთ, ეხლა შეგიძლიათ შემოგვერთდეთ. Nu am ce vorbim de bani.